ქართულ მოოცნებამ თუ რაც ქვია ამ პოლიტიკურ ჯგუფს, რომელიც კონტროლირებული არის კრემლიდან, ბოლომდე გადაწყვიტა, რომ ჩვენ ბოლომდე მიგყიდოს, ან მიგყიდოს, ან გავცვალოს, არ ვიცი ეგ ტერმინი, კრემლს და მოსკოვს. მათთან დიალოგი არის გამორიცხული. ერთადერთი, რაც ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ, ეს არის, რომ ამ ჯგუფს არ მივცეთ შესაძლებლობა არეულობის, დაპირისპირების, ძალადობის. ისინი მუდმივად ცდილობენ ამას და მივიყვანოთ ეს ქვეყანა არჩევნებამდე და ამ ჯგუფს, რომელიც რაღაცნაირად სიმსივნესავით, აი ნელ-ნელა გაღვივდა, გამრავლდა. ხო, ფესვი გაიდგა, კი ბატონო. ხო, ფეხი გაიგა. აი ეს ჩამოვაშოროთ ქვეყანას ძალიან მშვიდობიანად არჩევნების გზით. რეალურად ხო ესეც მოხდა, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ერთად ვიყავით იმ პროცესში, როდესაც ვცვლიდით ხელისუფლებას და წარმოდგენა არ ქონდა, რომ ეს პატარა მეტასტაზი აი ესე ქვეყნის ბედს იღბალს, ისტორიულ არჩევანს შეცვლილდა. და ესე უნდა გავაგრძელოთ შვიდად, წყნარად და მოვაშოროთ ესენ დავიდან ბოლომდე. ერთი კითხვა დიახ, ძალიან დაასრულეთ თუ გებავთ აზრი და კითხვა. არა, მთავარი არის აქ ჩემთვის ეს ემოცია, რომელსაც სულ ვამბობ, რომ არ ავარევინოთ, არ მივცეთ შესაძლებლობა, რომ ქვეყანა არიო. დღეს ჩვენ ვართ ქართული საზოგადოება, ის ვინც დგას ქუჩაში, ვართ ლეგიტიმური ქართული საზოგადოება, ისინი არიან ოკუპანტები. ოკუპანტს არ უნდა მივცეთ შესაძლებლობა არიოს. აი ეგ არის ჩემი ემოციური პოლიტიკური მდგომარეობა ამით. მაინც და მაინც სამართლებრივი კუთხით არ გეკითხებით, ამაზე იბრჯელონ კონსტიტუციონალისტებმა, მაგრამ შეიძლება თუ არა ამგვარი რამის თქმა, რომ ქართულმა ოცნებამ მართლობის მე-12 წელს მოახდინა სახელმწიფო გადატრიალება. ნუ შეცვალა რა კურსი? შეიძლება ითქვას, რომ დაარღვია კონსტიტუცია. შესაბამისად კი, მაგრამ იმ კონსტიტუციაში წერდნენ მაშინ ამ მუხლებს, ზუსტად ვიცოდი, რომ მათთვის ამას მნიშვნელობა არ ქონდა. ანუ მოდით უფრო აი ესე ბუნებრივად ვთქვათ, უღალატა ჩვენს ქართულ იდენტურ ჩვენს იდენტობას, როგორც აწყოში, ასე მომავალში. აი ეს გააკეთა. აი კონსტიტუციის მუხლი გავიგე, რომ უღალ ესა ქვია დაარღვია, მაგრამ ფერად უფრო მეტია უღალატა ჩვენს იდენტობას, ვინც ვართ, როგორც აწყოში, ასევე მომავალში.